მოგესალმებით, ეს 20-ია, მე მაკაცინცაძე ვარ. ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი დემოკრატიული ღირებულების კონტექსტში ამ სახის სამოქალაქო პასუხისმგებლობის ტრადიციის არარსებობა და ქართული სინამდვილე. გიორგი ოქროპირიძის საქმემ და ვერ გამოტანილმა ვერდიქტმა თემა კვლავ აქტუალური გახადა. პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ ინსტიტუციამ სრული კოლაფსი განიცადა. მისი თქმით, ხელისუფლება ვალდებულია მას გადახედოს. იურისტების ნაწილი ირაკლი ღარიბაშვილს ახსენებს, რომ სასამართლო დამოუკიდებელია და აღმასრულებელი ხელისუფლება მასზე გავლენას არ უნდა ცდილობდეს. რამდენად არის მზად ქართველი საზოგადოება ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს ამოქმედებისთვის და გვაქვს თუ არა ამ მიმართულებით თვითმმართველობის უნარი. 20-30 შეკითხვებს სასჯელახსრულების მინისტრის მოადგილე კახა კახიშვილი და იურისტი ლია მუხაშავრია უპასუხებენ. გადაცემის მეორე ნაწილში დასეტყვილი ატენი და განადგურებული უნიკალური ვაზის ჯიშები. ნათია თოიძე შიდა ქართლიდან ჩაგვერთვება. სტუდიაში კი სტუმრად გვეყოლება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა ცოფურაშვილი. მანამდე კი დღის აქტუალური თემები. პროპორციული თუ შერეული საარჩევნო სისტემა ამ დრომდე განხილვის საგანია. მმართველი კოალიცია 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მხოლოდ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე უარს აცხადებს. ოპონენტები ხელისუფლებას პოლიტიკური ნების არარსებობას საყვედურობენ. დეტალებს კი თამარ ციკლაური გაგაცნობთ, რომელმაც მმართველი გუნდისა და ოპონენტების არგუმენტები მოისმინა. თამარ, გისმენთ. პრეზიდენტის ადმინისტრაციისა და არასაპარლამენტო ოპოზიციის კრიტიკის ობიექტი გახდა საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა 2020 წლის არჩევნებისთვის იგეგმება. უმრავლესობაში კი აცხადებენ, რომ ეს არის საკითხი, რაზეც მსჯელობა უნდა გაგრძელდეს. საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნისთვის გაუგებარია, რატომ უნდა გადაიდოს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. არგუმენტები იმისა, თუ რატომ უნდა ჩატარდეს 5,5 წლის შემდგომ პროპორციული საარჩევნო სისტემით და ეხლა კვლავ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით, გარკვეულ ახსნას საჭიროებს. მსგავსი პოზიცია აქვთ არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებსაც. მათ რამდენიმე დღის წინ პარლამენტის კანცელარიაში ინიციატივაც დაარეგისტრირეს, რომელიც სწორედ პროპორციულ სისტემაზე გადასვლას 2016 წლის არჩევნებისთვის ითვალისწინებს. 2016 წლის არჩევნები ჩატარდება ისევ მაჟორიტარული სისტემით ნაწილი, ხოლო ეს ყველაფერი შეიცვლება 2020 წელს არის გაუგებარი და ალოგიკური პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ თუ ვარგა მაჟორიტარული სისტემით არჩევნების ჩატარება, მაშინ რას ვერჩით 2020 წელს რომ ვცვლით? და თუ არ ვარგა და უვარგისია, მაშინ 2016 წელს რატომ არ ვაკეთებთ ამას? მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო სისტემის ძირეული ცვლილება 2020 წლის არჩევნებისთვის იგეგმება, ცვლილებების გარეშე არ ჩაივლის 2016 წლის არჩევნებიც. ცვლილება შეეხება 20-ზე მეტ მაჟორიტარულ ოლქს, ხოლო ამ მომრჩეველთა რაოდენობას შორის დღეს არსებული დისბალანსის შემცირების მიზნით 50%-იანი ბარიერის დაწესება იგეგმება. დეპუტატები ამბობენ, რომ გარდა ამ საკითხებისა საგაზაფხულო სესიაზევე იგეგმება 2020 წლის არჩევნებისთვის საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის დაწყებაც. პაკეტური გადაწყვეტილება არის ოპტიმალური, რომ 2016 წლის არჩევნების შემდეგ იქნება მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემა, კონსტიტუციური ცვლილებით, რომელიც ამ პარლამენტმა უნდა მიიღოს, მანამდე იქნება ძალიან მაღალი სტანდარტის შერეული სისტემა, გაცილებით უფრო მაღალი სტანდარტის, ვიდრე აქამდე ყოფილა, იმიტომ შემოგვაქვს ოლქების თანაზომადობის საკითხი, ამით ვეხმიანებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასაც. პროპორციულ სისტემაზე გადასვლა საკონსტიტუციო ცვლილებებს მოითხოვს, რაც თავის მხრივ 113 დეპუტატის მხარდაჭერას საჭიროებს. პროპორციული საარჩევნო სისტემის უპირატესობად კონსტიტუციონალისტები პარლამენტში მრავალპარტიულობას ასახელებენ, თუმცა საქართველოს შემთხვევაში პრიორიტეტად ორპალატიან პარლამენტს ასახელებენ. საქართველოსთვის იდეალური პარლამენტი, ეს არის პარლამენტი, რომელიც შედგება 4-5 პარტიისაგან. ამიტომ მაჟორიტარული სისტემა ამას ანადგურებს და ყველაფერი დაყავს 2 ან მაქსიმუმ 3 პარტიამდე. ჩვენ უფრო ფართო სპექტრი გვჭირდება დისკუსიის. ორპალატიანი შემთხვევაში მე ვფიქრობ ძალიან ბევრი პრობლემა გადაიჭრა. საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე მსჯელობას პარლამენტი საგაზაფხულო სესიაზე დაიწყებს. მიუხედავად იმისა, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის იგეგმება, არ არის გამორიცხული საარჩევნო სისტემის ნაწილში საკონსტიტუციო ცვლილების ინიცირება პარლამენტში რამდენიმე დღეში მოხდეს.
გმადლობთ, თამარ ციკლაური გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში და დღეს კიდევ ერთი თემა. თურქეთი მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. 13 წლიანი მმართველობის შემდეგ თურქეთის პრეზიდენტ რეჯიპ ტაიპ ერდოღანის პარტია პარლამენტში უმრავლესობას კარგავს. კიდევ ერთი მოულოდნელობა. პრო-ქურთული ძალები მეჯლისში პირველად მოხვდნენ. დეტალებით ქეთი ჩოხელი ჩაგვერთვება. ქეთი, გისმენთ. ერდოღანს უმრავლესობის მოპოვება კონსტიტუციის შესაცვლელად და ქვეყნის საპრეზიდენტო რესპუბლიკად გარდაქმნისთვის სჭირდებოდა. პრეზიდენტის უფლებამოსილების გასაზრდელად სამართლიანობისა და განვითარების პარტიას პარლამენტში ადგილების 2/3 უნდა მოეპოვებინა. ახლა კი მას ოპოზიციასთან კომპრომისზე წასვლა და კოალიციის ჩამოყალიბება მოუწევს. რაც შეეხება პრო-ქურთულ სახალხო დემოკრატიულ პარტიას. ის არა მხოლოდ ქურთების, არამედ მემარცხენეების მხარდაჭერითაც სარგებლობს. ის ქალთა და სექსუალური უმცირესობების თანასწორობის პრინციპებს უჭერს მხარს. თურქეთის საპარლამენტო არჩევნების მოულოდნელი შედეგები. ნახეთ რეპორტაჟში. პირველად ბოლო 13 წლის განმავლობაში თურქეთის პრეზიდენტ ერდოღანის სამართლიანობისა და განვითარების პარტიამ პარლამენტში უმრავლესობა დაკარგა. მას ამომრჩეველთა 41%-მა დაუჭირა მხარი. წინასწარი შედეგებით სამართლიანობისა და განვითარების პარტია 550 წევრიან მეჯლისში მხოლოდ 258 ადგილს დაიკავებს. ჩვენ ამ არჩევნებმა სასარგებლო გაკვეთილი ჩაგვიტარა. მომავალში ჩვენ მტკიცედ გავაგრძელებთ ჩვენს გზას. წარმატებული აღმოჩნდა ეს არჩევნები პრო-ქურთული სახალხო დემოკრატიული პარტიისათვის. მან 10%-იანი ზღვარი გადალახა და ხმების თითქმის 13% მოაგროვა. ამგვარად პირველად თურქეთის საკანონმდებლო ორგანოში ქურთების ინტერესების გამტარებელი დეპუტატები იქნებიან წარმოდგენილი. სახალხო დემოკრატიული პარტიის ლიდერმა ერდოღანის პარტიასთან კოალიციის შექმნის შესაძლებლობა უკვე გამორიცხა. მართველი პარტიის მხრიდან ჩვენს წინააღმდეგ წარმოებული კამპანიისა და თავდასხმების მიუხედავად ჩვენ გასაოცარ გამარჯვებას მივახციეთ. ამ არჩევნებით თურქეთში პრეზიდენტის უფლებამოსილების გაზრდასა და დიქტატურაზე საუბარი დასრულდა. თურქეთში მთავარ ოპოზიციურ ძალად კვლავ სახალხო რესპუბლიკური პარტია რჩება, რომელმაც ხმების 25% დააგროვა. შედეგი გააუმჯობესა ულტრამემარჯვენე ნაციონალური მოძრაობის პარტიამ, რომელსაც ამომრჩეველთა 16,5%-მა დაუჭირა მხარი. ჩვენ დემოკრატიული გზით დავასრულეთ ტირანიის პერიოდი. ეს დემოკრატიისა და თურქეთის გამარჯვებაა. თურქეთში ანალიტიკოსებისა და მოსახლეობის ნაწილი გუშინ ჩატარებულ არჩევნებს ქვეყნის ისტორიაში ახალი ეტაპის დასაწყისად მიიჩნევენ. სახალხო დემოკრატიული პარტიის გამარჯვება აუცილებელი იყო ამ ქვეყანაში მშვიდობის დასამყარებლად. საზოგადოება უნდა დარწმუნდეს, რომ დაჩაგრული არავინაა. ეს არის სამართლიანობის და განვითარების პარტიის მმართველობის ხანგრძლივი პერიოდის დასასრული. ის ყოველთვის ფლობდა საპარლამენტო უმრავლესობას და ნებისმიერ საკანონმდებლო ცვლილებას ახორციელებდა. როგორც ჩანს, ეს ეპოქა დასრულდა. პარტიებს მთავრობის ფორმირებისათვის 45 დღე აქვთ. ყოფილმა მმართველმა გუნდმა კოალიციის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები უკვე დაიწყო. აღსანიშნავია, რომ თურქეთის საპარლამენტო არჩევნების შედეგების გამოცხადებისთანავე თურქული ლირა მკვეთრად გაუფასურდა. თუ კი 45 დღის განმავლობაში პარტიები მთავრობის ჩამოყალიბებას ვერ შეძლებენ, თურქეთში ხელახალი არჩევნები დაინიშნება. გმადლობ, არჩევნების შედეგები თურქეთში ქეთი ჩოხელმა გაგაცნო და დღის მთავარი თემა. ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი საქართველოში 2010 წლის 1 ოქტომბრიდან ამოქმედდა. ის განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის სისხლის სამართლის საქმეებზე ვრცელდება. მოსამართლის მიერ ნაფიცი მსაჯულის შერჩევა სამოქალაქო რეესტრიდან შემთხვევითობის პრინციპით ხდება. ლაშა მახარაძის მკვლელობაში ბრალდებულმა გიორგი ოქროპირიძემ თავად მოითხოვა მისი საქმე ნაფიც მსაჯულებს განეხილათ. 13 საათიანი მსჯელობის შემდეგ მათ გადაჩენი ვერ გამოიტანეს. ოქროპირიძეს 9 თვიანი პატიმრობის ვადა 11 ივნისს ეწურება, თუმცა საპატიმროს დატოვებიდან 3 დღით ადრე მთავარმა პროკურატურამ მას ბრალის სხვა საქმეზე წაუყენა. რაბედილის ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტს საქართველოში. ნახეთ გენო ოსიყმაშვილის რეპორტაჟი. გაამართლა თუ არა საქართველოში ნაფიც მსაჯულთა სასამართლო ინსტიტუტის შემოღება. ამ კითხვამ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში განსაკუთრებული აქტუალობა შეიძინა. შეხედულებები და არგუმენტები სხვადასხვაგვარია. თუ ხელისუფლება ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს მკაცრი განჯისგან აქამდე თავს იკავებდა, მთავრობის მეთაურმა დღეს განაცხადა, რომ სერიოზული ხარვეზები არსებობს, რომლებიც აუცილებელია გამოსწორდეს. რა თქმა უნდა, ჩემთვის არის აღმაშფოთებელი ის, რომ მკვლელობაში ბრალდებული პირის გასამართლება ვერ მოხერხდა. ეს ინსტიტუტი
ჩავარდა რეალურად და განიცადა სრული კოლაფსი. ასე რომ ამას ჩვენ უნდა გადავხედოთ აუცილებლად რაც თორე ძალიან მალე. ირაკლი ღარიბაშვილს დღეს არ განუმარტავს გადახედვაში რა იგულისხმა, თუმცა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში აცხადებენ, რომ აუცილებელია სპეციალური კვლევების ჩატარება. ვიცე-სპიკერ მანარენ კობახიძის თქმით, ნაფისმსაჯულთა სასამართლო რამდენიმე წელია მოქმედებს, თუმცა მისი ეფექტურობა არავის შეუსწავლია. არის მაღალი რისკი, რა თქმა უნდა, რომ შეიძლება მსაჯულები მოექცნენ გავლენის ქვეშ, შეიძლება მათ შიშის ფაქტორი მოქმედოს მათზე, ამ პირიქით რაღაცა შებრალების ფაქტორი იყოს მეტი, ასე ვთქვათ, ბრალდებულის მიმართ. ზოგადად ეს რისკები არსებობს და ბუნებრივია, აუცილებელია სწორი ანალიზი გაკეთდეს, აუცილებელია კვლევები ჩატარდეს. ძალიან ადვილია манипулირება, ნაფისმსაჯულთან манипулირება ჩვენ საზოგადოებაში. თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე დავით სულაქველიძე ერთ-ერთი იყო მათ შორის, ვინც ნაფისმსაჯულთა სასამართლო ინსტიტუტის შემოღებას მხარს უჭერდა. თუმცა ახლა აცხადებს, რომ ამან ჩვენს ქვეყანაში ვერ გაამართლა. სულაქველიძე მიიჩნევს, რომ საქართველოში ნაფიცი მსაჯულების манипулირება ადვილია. ასეთ პირობებში, ესე იგი, შეუძლებელია ილაპარაკო იმაზე, რომ ნაფისმსაჯულთა სასამართლოში ჟიურიში შეიძლება მოხვდნენ ადამიანები, მოქალაქეები, რომლებიც ხასიათებენ მაღალი სამართლებრივი მარჩეგნებით, მაღალი სამართლებრივი აზროვნებით და კულტურით, თუნდაც არა იურისტი მოქალაქეები. ნაფისმსაჯულთა სასამართლო ინსტიტუტის მიმართ გარკვეული კითხვები გაუჩნდა არასამთავრობო სექტორის ნაწილსაც. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოში აცხადებენ, რომ მართლმსაჯულების ასეთი ფორმისთვის საზოგადოება მზად არ არის. თავის დროზე როდესაც მიღებული იყო ეს ინსტიტუტი, რა თქმა უნდა გარკვეული მიზეზები იყო ამის ირგვლივ, რატომაც სამოქალაქო სექტორის ნაწილი რატომაც უჭერდა მხარს, ეს იყო რეალურად შანსი, რომ ამ მექანიზმს შემოეტანა სისტემაში მეტი დამოუკიდებლობა და ის გავლენა, რომელიც იყო ხელისუფლების მხრიდან განსაკუთრებით პროკურატურას ჰქონდა ძალიან დიდი გავლენა სასამართლოზე, ეს რაღაცნაირად დაბალანსებულიყო. მაგრამ როგორც ჩანს, ამ ინსტიტუტს სჭირდება გარკვეული მსჯელობა. ნაფისმსაჯულთა სასამართლო საქართველოში 2010 წლის 1 ოქტომბრიდან ამოქმედდა. ამ ხნის განმავლობაში რამდენიმე განსაკუთრებულად მძიმე სისხლის სამართლის საქმე განიხილეს. მიღებული პრაქტიკის შეფასებისგან თავს იკავებენ უზენაეს სასამართლოშიც და ქვეყნის მთავარ პროკურატურაშიც. თუმცა ყველა მხარე თანხმდება, რომ ნაფისმსაჯულთა სასამართლო ინსტიტუტი დასახვეწია. ბრუნდებით სტუდიაში 20-30 შეკითხვებს საშუალო მინისტრის მოადგილე კახა კახიშვილი და იურისტი ლია მოხაშავრია უპასუხებენ. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. კახა პირველი შეკითხვა შენთან მაქვს, ვიდრე ნაფისმსაჯულებს და ამ თემას შევეხებოდებთ. მანამდე გიორგი ოქროპრიძესთან დაკავშირებით მინდა კითხვა, რომელსაც დღეს პროკურატურამ კიდევ ერთი ბრალი წაუყენა, ხო? ეს არის საქმე ცრუ დასმენას ეხება. ოქროპრიძე ამტკიცებს, რომ საპატიმროში ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. რაც შეეხება პროკურატურის განცხადებას, იქ ვკითხულობთ, რომ მის მიერ დადგინდა, რომ მსგავსი ფაქტი არ მომხდარა. რა შეგიძლიათ გითხრათ ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით? მოგესალმებით, ტელემაყურებლებს, რაც შეეხება კონკრეტულ ბრალთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მე ვერ მივიჩელებ, იმიტომ რომ სამსახურეობრივად არანაირი შეხება ბრალის წარდგენასთან მე არ მაქვს, არც ჩვენ სამინისტროს, არც ერთ წარმომადგენელს, აქედან გამომდინარე, უპირიანი იქნება პროკურატურამ გააკეთოს ამასთან დაკავშირებით განცხადება. იმ ნაწილთან დაკავშირებით, სადაც საქმე ეხება საშუალოხსნების. საშუალოხსნებას ეხება მან რამდენადაც მე ვიცი, მან ბრალი დაძდო ერთ-ერთ ჩვენს თანამშრომელს ცემაში, შემდგომში როგორც ჩანს არ დაუმტკიცდა და აქედან გამოიტანა დასკვნა პროკურატურამ. ბრალის დეტალები ნამდვილად არ ვიცი და არც მაქვს სურვილი რომ ვიცოდე. სხვა კიდევ დამატებითი დეტალი თუ შეგიძლია ამ საქმესთან დაკავშირებით, ხა გითხრა. იცით, დამატებით მე ვერანაირად ვერ შევიჭრები კონკრეტულად ამ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ ნაფისმსაჯულების მოღვაწეობასთან დაკავშირებით შემიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ. თუ კონკრეტული შეკითხვა გექნებათ ჩემთან როგორც იურისტთან ნაფისმსაჯულთა სასამართლოს შესახებ, ზოგადად როგორც სისტემის შესახებ შემიძლია. ბატონო, კახა, რომ ყოფილიყო, თქვათ, ოქროპირიძის საქმე და ვერ გამოტანილი ვერდიქტი. როგორ ფიქრობთ, თქვათ, დაიწყებოდა თუ არა მის საჭიროებაზე ზოგადად საუბარი? იცით, ხალბატონო, მაგრამ როდესაც დადგა საერთოდ დღის წესრიგში საქართველოში ნაფისმსაჯულთა ინსტიტუტის შემოღება, მე მაშინაც განვაცხადე, მაშინ არასამთავრობო სექტორში ვიყავი და მაშინაც ვაცხადებდი კატეგორიულად, რომ ჩვენს ქვეყანაში ეს სისტემა ვერ გაამართლებს, იმიტომ რომ კარგად მაქვს შესწავლილი ნაფისმსაჯულთა სასამართლოს ისტორია ქვეყნების, სადაც დამკვიდრდა. იმიტომ რომ სპეციფიკა იმ ქვეყნებშიც კი, სადაც არის ტრადიციული ქვეყნები, სადაც ნაფისმსაჯულთა ინსტიტუტი დღესაც მუშაობს კარგად, მაგალითად ინგლისი, მაგრამ არის ქვეყნები, სადაც შემოიღეს ნაფისმსაჯულთა სასამართლო, იგივე მაგალითად ევროპული ქვეყნები და სადაც
დადგა გარკვეული სახეზე ხარვეზები, მაგალითად საფრანგეთი, სადაც ხედავდნენ, რომ ნაფიცაჯულები ამართლებდნენ ნებისმიერ ბრალდებულს, არა იმიტომ, რომ ზოგადად მიაჩნდათ, რომ ეს ამ ადამიანს დანაშაული არ ჩაუდენია, არამედ იმიტომ, რომ ფიქრობდნენ, რომ თავად სანქცია დანაშაულის არის მკაცრი და ფიქრობდნენ, რომ ეხლა მე რო ეს დავადანაშაულო, შემდგომში 6 წელი, 5 წელი ამისთვის ბევრია და მოდი საერთოდ გავამართლებ. ესეთი ხარვეზებიც კი ქონია. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, იცით, რომ თავად ნაფიცაჯულთა სასამართლოს არაერთი შეცდომა აქვს. დაშვებული მაგალითად ცნობილი სიმფსონის საქმე, როდესაც ფაქტობრივად ორი ადამიანის მკვლელობაში ადამიანი გამართლდა, მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირი მტკიცებულებები, მათ შორის დნკ-ს კვალი იყო დატოვებული, მათ შორის სატელიტური გადაღება იყო მისი მანქანის შემთხვევის ადგილზე, მაინც გამართლდა და ყველაზე დიდი პარადოქსი მეორე სამოქალაქო სასამართლომ კი დააკისრა მან სიმფსონმა მოკლა თავის მეუღლე და ასევე მისი მეგობარი კაცი გოლდმენი. გოლდმენის ოჯახს და გოლდმენის ოჯახმა მოუგო სამოქალაქო სასამართლოთი და დააკისრეს 33 მილიონი სიმფსონს მორალური და ფიზიკური ზიანი, მაშინ როდესაც ნაფიცაჯულებმა გაამართლეს. ასე რომ ეს ერთი თემა, მეორე თემა ზოგადად საქართველოში როგორ შეიძლება იმუშაოს ნაფიცაჯულთა სასამართლო, ეხლა ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ პატარა ქვეყანა ვართ, პოპულაციას თუ შევადარებთ ნაფიცაჯულთა იმ ტრადიციული ქვეყნების პოპულაციას, ჩვენს პოპულაციასთან ერთია, მეორეა, ზოგადად ხომ უნდა გავითვალისწინოთ გარემო. რამდენად პოლიტიზირებულები ვართ, რამდენად ერთმანეთს კარგად ვიცნობთ ან ვინმეს მეშვეობით ან პირადად, როგორ ხალხი ლუკმაპურის შეუნაზია გადასული და ამ დროს შენ ეხლა დაავალო, რომ პასუხისგებლობა აიღოს და ვინმე ცნოს დამნაშავედ ან გაამართლოს, ეს ძალიან დიდი მოლოდინია. ანუ პრობლემა არის თავად სისტემაში, ბატონ კახა, თუ ქართული მენტალობის შედეგია. ჩვენ საერთოდ მიჩვეულები ვართ, რომ რაღაცა გადმოვიტანოთ ყოველგვარი ტრადიციების გათვალისწინების გარეშე, მივიღოთ და მაგალითად მე კმაყოფილები ვიყოთ და იმითი ვიყოთ კმაყოფილები, რომ რომელიმე ევროპელი ექსპერტი ტაშ დაგვიკრავს, მაგრამ არ უფიქრდებით ზოგადად რამდენად იმუშავებს. მაგალითად მე მახსოვს დრო და ქალბატონლია დამეთანხმება, როდესაც სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში იყო შესაბამისი ჩანაწერი, რომ თუ პირმა არ იცის, რომ მას უწერენ საუბარს, თანამდებობის პირზე იყო, ასეთი ტიპის მტკიცებულება იყო უნდა ყოფილიყო ცნობილი დაუშვებელ მტკიცებულებად და პერიოდი იყო, როდესაც მექთამებს საერთოდ ვერ იჭერდა და პასუხისგებაში ვერ აძლევდა პროკურატურა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თავად ფაქტი. თანამდებობის პირი ძალავს ქრთამს ეგრეთ წოდებულ დაზარალებულს, დაზარალებული ტელეფონის მეშვეობით ამ საუბარს იწერს, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ იცი რა შენ თუ არ მომცემ ამდენ ფულს მე ამ საქმეს არ გაიკეთებ. შემდგომში ეს ჩანაწერი მიდიოდა პროკურატურაში და იმის გამო, რომ საპროცესო კოდექსში იყო მუხლი, რომ თურმე არ გააფრთხილეს ის ადამიანი თანამდებობის პირი, რომ მისის შესაძლოთან საუბარი შეიძლება ჩაწერილი იყოს, ასეთი ტიპის მტკიცებულები დაუშვებელ. ზარზე იმით მიღებული ნორმა იყო, მაგრამ ფაქტობრივად რა მივიღეთ დაუსჯელობის სიმდრომი და მექრთამეობის ერთ-ერთი რაღაც ტალღა სახელმწიფო ინსტიტუციებში. ასე რომ დაუფიქრებლად არაფრის მიღება არ შეიძლება ტრადიციების გათვალისწინების გარეშე, თორე ნელ-ნელა დავემსგავსებით ფუფალებს, როდესაც ფაქტობრივად მივიღებთ იმაზე მეც, ვიდრე არის ტრადიციულ ევროპულ ქვეყნებში. ევროპული ღირებულება არ არის ტრადიციებზე და ადათ წესზე უარის თქმა. ევროპული ღირებულებები შეგვიძლია დავამკვიდროთ ჩვენი ტრადიციების გათვალისწინებით და ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტების გათვალისწინებით. ქალბატონულია, თქვენ განაცხადეთ, რომ იმის თქმა, რომ ნაფიცმსაჯულთა ინსტიტუტმა ვერ გაამართლა, არასწორია. უბრალოდ მას სჭირდება ძალიან კვალიფიციური ბრალდება და დაცვა. ანუ პრობლემას თავად ინსტიტუტში ქალბატონულია ვერ ხედავთ? გამარჯობათ, მოგესალმებით. იცით რა, ეს კომპლექსური საკითხია. ანუ ნაფიცმსაჯულთა სასამართლო შემოვიდა სასამართლოში, რომელსაც თავად აქვს უამრავი ხარვეზი და სისტემური პრობლემა. განსხვავებით იმ ქვეყნებისაგან, სადაც ეს ინსტიტუტი რამდენიმე საუკუნე არსებობს, სხვა შორის ხშირად აღნიშნავდი ხოლმე ჩემს სტუდენტებთან, რომ მაგალითად, როდესაც ჩვენ ვეფხისტყაოსანს ვწერდით, მაშინ ლივერპულში პირველად მოხდა ნაფიცმსაჯულების მოწვევა სასამართლოში, რომ საზღვაო საქმის მცოდნეს განეხილა მოსამართლის თანდასწრებით საქმე. და ანუ ასეთი ტრადიციის მქონე ქვეყანაშიც კი მას აქვს ხოლმე ხარვეზები და ამისგან დაზღვეული რა თქმა უნდა არავინ არ არის, მაგრამ განსხვავებით დიდი ბრიტანეთისაგან იქ მოსამართლებს
თითქმის თვალდახოჭული ენდობიან და თქვენ ძალიან იშვიათად შეიძლება ნახოთ ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მოსამართლის კომპეტენტურობაში ან დამოუკიდებლობაში ეჭვიში აქვს, მაშინ როცა ჩვენთან არის სრულიად საპირისპირო. და გარდა ამისა, ჩვენი ადვოკატურა და ჩვენი ბრალდება თავისი კვალიფიკაციით და თავისი გამოცდილებით ახლოს ვერ მოვა იმ ქვეყნების მხარეებთან, რომლებიც სასამართლოში ნაფიცების წინაშე გამოდიან და ასეთ დროს, როდესაც რიგითი მოქალაქე, რომელიც შემთხვევითი შერჩევით აღმოჩნდა ნაფიცის სკამზე, ხედავს, რომ პროცესის მიმდინარეობისას მთელი პასუხისმგებლობა მის მხრებზე გადადის. ასეთ შემთხვევაში თუ მართლაც რთულია გადაწყვეტილების მიღება, მას არ იყოფა სიმამაცე, მიიღოს ან გამამტყუნებელი, ან გამამართლებელი ვერდიქტი. და თუ აქამდე ეს პროცესები დაახლოებით 10 საქმეა სულ განხილული, მიდიოდა მეტნაკლებად თითქოს და შეუმჩნევლად და ვერდიქტები გამოდიოდა, აქ ნაფიცებმა, ასე ვთქვათ, გაჭედეს და ვეღარ მიიღეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ერთის მხრივ მათ ვერ გაამართლეს ბრალდებული, მაგრამ მეორეს მხრივ არ ეყოთ არც მტკიცებულებები ჩემის აზრით, არც შინაგანი რწმენა და არც სიმამაცე, ეთქვათ, რომ ეს ადამიანი მტყუანია. ამიტომ სასამართლო აქ შევიდა ჩიხში, მაგრამ კიდევ უფრო უარესია, რომ მართალია კანონმდებელმა გაითვალისწინა შესაძლებლობა, რომ ასეთი ამბავი მოხდება და ახალი შემადგენლობაა საჭირო, რომ იყოს შერჩეული, მაგრამ არ იქნა გათვალისწინებული საპროცესო ვადები, რომელიც არის 9 თვე კონსტიტუციით და წერტილი, მაშინაც კი, როდესაც განსაკუთრებული შემთხვევები გვაქვს და ასეთ განსაკუთრებულ შემთხვევებს ცხოვრება და პრაქტიკა რა თქმა უნდა არ გამორიცხავს, მაგრამ ეხლა შეიქმნა სრულიად ჩიხური სიტუაცია, რომ ახალი ნაფიცების შემადგენლობის შერჩევისა და საქმის განხილვის დაწყებას დაუყოვნებლივ მოყვებოდა საპროცესო ვადის გაშვება. საერთაშორისო აი ამ თავად პროცესზეც თავიდანვე იყო ნორმები დარღვეული. საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 238 მუხლი ადგენს, რომ ნაფიცსაჯულებმა არ უნდა იცოდნენ წინასწარ ბრალდებულის წინა ნასამართლობის შესახებ. რაც ფაქტია, რომ თავად კანონმდებელი, როდესაც ამ ნორმას წერდა, მას ჩაფიქრებული ჰქონდა სრული იდილია, იდეალური მდგომარეობა, როდესაც მაგალითად ამერიკაში ნაფიცსაჯულებს ერთ სასტუმროში ასახლებენ და იქ პოლიცია იცავს და საერთოდ არანაირი წვდომა არ აქვს. ჩვენთან ახლა წავიდა მოვიდა სახში, ზიის თავის ბანკის ვალზე ფიქრობს, საერთოდ არანაღვლებს ზოგჯერ ეს საფრთხე. ყველაფერს რომ თავიდან სახეზია დარღვე 238 მუხლში წერია პირდაპირ, არ უნდა ცოდნოდა და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ მთელი ქვეყანა ამაზე ლაპარაკობდა, რომ წარსულში ნასამართლებია ოქროპირიძე კონკრეტულად ამ შემთხვევაში მკვლელობისთვის. უკვე ფაქტია, რომ დაირღვა საპროცესო კოდექსის მოთხოვნები ამასობაში არც. და მტკიცება იმის, რომ ნაფიცსაჯულთა სასამართლო უფრო მაგარია, იმიტომ რომ უფრო დემოკრატულია, მაგალითად რუსეთში, რომ იცოდეთ 13 წლიდან მოქმედებს ნაფიცსაჯულთა სასამართლო 1993 წლიდან. მეც გეტყვით უფრო 1999 წელს საბჭოთა კავშირის პლენუმზე დადგენილი იქნა, რომ ჩვენო უნდა ნაფიცსაჯულების სასამართლო შევქმნათო და პირდაპირ იყო აღნიშნული აი ამ სახალხო დეპუტატების სხდომაზე, რომ ნაფიცსაჯულთა სასამართლო სისტემა უნდა დავნერგოთ, უბრალოდ მე შემდგომში მოხდა საბჭოთა კავშირის დაშლა და ამიტომ ვერ მიიღეს. ეხლა მეორე თემა. 2010 წელს ჩატარდა პირველად ნაფიცსაჯულთა მონაწილეობით საქართველოში პროცესი თუ ამაზე ბატონო გახა ძალიან დიდი ბოდიში. არა, მე მეორეს ვიზა. ქვეყანაში სადაც მოსამართლეები ვერ მოსამართლეობდნენ, იმიტომ რომ სახელმწიფო მანქანა ფაქტობრივად მათ არაძლევდა საშუალებას საკუთარი უფლებამოსილებისა და კომპეტენციის შესრულებისა, ისე როგორც ეს ეწერა კანონში. როგორ ფიქრობთ, ადამიანი, ესე იგი ჩვენ ვიძახით, მოსამართლეებს ხელფასი უნდა ჰქონდეთ მაღალი, იმიტომ რომ მათი დამოუკიდებლობა უნდა იყოს გარანტირებული, იმუნიტეტი უნდა ჰქონდეს, იმიტომ რომ აი ეს ყველა ინსტიტუცია შევქმნით, იმიტომ რომ მოსამართლე იყოს დამოუკიდებელი და მაინც ვერ იყოს 9 წლის განმავლობაში დამოუკიდებელი. და ამ დროს მირაში ვცხოვრობთ, რომ ადამიანი, რომელსაც უამრავი პრობლემა აქვს და შემთხვევით საარჩევნო სიის შესაბამისად მოხდა ნაფიცსაჯული, მას უნდა მოთხოვოთ ჭეშმარიტების ბოლო ინსტანციის დაცვა. ნუ ეხლა არის აბსურდი. გასაგებია ნაფიცსაჯულთა ინსტიტუციასთან დაკავშირებით განმარტება გააკეთა იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმაც და შეგვიძლია მისი კომენტარი ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. თუ კი ვიმსჯელებთ იმ პრაქტიკით, რაც ამ ინსტიტუტს დღეს გააჩნია, ვერ ვიტყვით, რომ შეეთვისა ქართულ სამართლებრივ სისტემას. ძალიან რბილად რომ ვთქვათ, ამიტომ მეც მგონია, რომ ის საჭიროებს
ძირეულ გარდაქმნას, მისი სრულად გაუქმებაზე საუბარი ვერ იქნება, რადგან ნაფიცი მსაჯულების ინსტიტუტის გაუქმება სხვა თუ არაფერი საკონსტიტუციო ცვლილებებსაც საჭიროებს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ გარანტიები იმისა, რომ ნაფიცი მსაჯულები არა მხოლოდ იკრიბებოდნენ და ხშირად ვერც იკრიბებიან ხოლმე, არამედ თუ კი მათ ხარვეზი ან შეცდომა დაუშვეს, არსებობდეს გასაჩივრების მექანიზმი პროფესიონალ მოსამართლესთან. ბრუნდებით სტუდიაში ქალბატონო ლიამ თავის დროზე როცა თქვათ ეს ინსტიტუტი ამოქმედა, კეთდებოდა განმარტება, რომ ნაფიცი მსაჯულთა ინსტიტუტი გაცილებით სანდოს გახდიდა სასამართლოს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დღეს როგორ ფიქრობთ, თქვათ, რამდენად აქტუალურია ეს საკითხი? საკითხი კვლავაც აქტუალურია, იმიტომ რომ დამოკიდებულება საზოგადოებისა და უნდობლობა საზოგადოებისა სასამართლო სისტემის მიმართ კვლავაც იგივე რჩება. ანუ აქ ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ არა იმითი, რომ პოლიტიკა შეიცვალა, ან პოლიტიკური ნება არის დღეს სხვა, არამედ იმითი, რომ მოსამართლეების 99% არის ძველი კორპუსის მოსამართლეები და მხოლოდ ეხლა იწყება რეფორმის მესამე თუ მეოთხე ტალღა უკვე აღარ ვიცი, როდესაც მათ ვადა გაზდით 10 წლიანი ვადა ზოგს მომავალ წელს, ზოგს 3 წლის ბოლოს და ჩნდება შანსი, რომ გადახალისდეს ეს კორპუსი. ამიტომ ნდობა ვერ შეიქმნება, თუ კი ადამიანებს ახსოვთ, რომ 5, 6, 9 წლის წინ ეს მოსამართლე ჯიდა სრულიად მკაცრად და ნულოვანი ტოლერანტობის გამტარებელი იყო სასამართლოში, დღეს ის ვერ გახდება ვერც ლიბერალი მოსამართლე და ვერც საზოგადოებისთვის თუ კი ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა არ მიმდინარეობს. იცით, მე როგორც შეწყალების კომისიის წევრმა უნდა გითხრათ, რომ არის სრულიად ძალიან ცუდი სიტყვა, მაგრამ შემზარავი სურათი, როდესაც ერთი და იგივე მოსამართლე იმავე დანაშაულისთვის 2012 წლამდე უსჯიდა უმკაცრეს სასჯელს და 2012 წლის შემდეგ უსჯის ყველაზე მსუბუქ სასჯელს იმავე მუხლი და თქვენ იცით, რომ არის განპირობებული. ეს არის იმითი, რომ პოლიტიკა შეიცვალა, მაგრამ მოსამართლე იგივე დარჩა და ეხლა ადამიანი, რომელმაც ნახევარი მოიხადა იმ უმკაცრესი სასჯელის მოდის შეწყალებით, სთხოვნით და იგივე ეთხოვნით მოდის უკვე და ერთდროულად შემოდის ეს განცხადებები ერთი და იგივე დანაშაულზე და ერთი და იგივე მოსამართლის განაჩენები ხდება. ანუ გამოსავალი არის ისევ იმაში, რომ მივახციოთ იმას, რომ ყავდეს ნამდვილად კვალიფიციური და დამოუკიდებელი მოსამართლეები, რომელსაც საზოგადოება ნდობას უცხადებს და არ აღმოჩნდება ნაფიცი მსაჯული ერთადერთი, რომელსაც მთელი პასუხისმგებლობის ტვირთია დაკისრებული და ის შიშველი ხელებით რჩება საზოგადოების წინაშე, რომელსაც უკვე აქვს მედიისაგან განწყობა ამა თუ იმ კონკრეტულ საქმეზე და ეს საქმე, რომელზედაც ეს მთელი სკანდალი დატრიალდა, ისე იყო ცნობილი, რომ შეუძლებელი იყო ჩემი აზრით თბილისში მიუკერძობელი მსაჯულის შერჩევა. მე საერთოდ ვფიქრობდი, რომ შესაძლო იყო ამ პროცესის გადატანა ვთქვათ ბათუმში, სადაც ნაკლები იქნებოდა მსაჯული, რომელსაც ექნებოდა პირადი პოზიცია, მაგრამ აი აქ, როდესაც მსაჯულები შეარჩიეს, მათ სწორედ ის შედეგი დადეს, რაც მოხდა. კი ბატონო, ორივეს მინდა კითხოთ ხელისუფლების იცნობს ამ მექანიზმებს, როდესაც შესაძლებელია გადატანა. კი ბატონო, ქალბატონო ლია, ხელისუფლების წარმომადგენლებმა განაცხადეს დღეს, რომ ნაფიც მსაჯულთა სისტემა ზოგადად უნდა გაუქმდეს. სხვა ქვეყნების პრაქტიკა თუ შეგიძლიათ მოკლედ რომ გითხრათ როგორია? მაგალითად, დიდ ბრიტანეთში დაიწყეს კვლევა და დაიწყეს კარგა ხნის წინ, თუ არ ვცდები, დაახლოებით 10 წლის წინ, იმიტომ რომ იქაც გადაწყვეტეს, რომ ნაფიცები ნელ-ნელა უნდა ჩაანაცვლონ პროფესიული მოსამართლით, მაგრამ ჩვენგან განსხვავებით ისინი ძალიან სერიოზულად უდგებიან საკითხს და ძალიან სიღრმისეულად სწავლობენ და აი ამ ცვლილებებს გეგმავენ ძალიან ნელა და თანმიმდევრულად. რატომ იჩქარეს? ჩვენთან ყველაფერი ასე ხდება, ჩვენ ზოგადად ფუფალების როლში ვართ ხოლმე. ჩვენ ნახტომები გვიყვარს, მაგრამ მე ერთი ნახტომიდან სად დავხტებით, ამას წინასწარ კარგად არ ვხედავთ და შეიძლება სრულიად არასასურველ ადგილზე მოვადინოთ ტყაპანი. მე მეჩვენება, რომ დაახლოებით მსგავსი სიტუაცია გვაქვს. დღეს, როდესაც შექმნილია ვითარება, როცა ნაფიც მსაჯულებს ვერ გავაუქმებთ, არის კრიტიკა, მაგრამ მე ვერ ვხედავ პოზიტიურ დამოკიდებულებას, რაც მთავარია ხელისუფლების მხრიდან, რომელსაც უნდა ესმოდეს, რომ საკონსტიტუციო ცვლილება ამ საკითხზე დღეს ვერ განხორციელდება და უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ეს საკონსტიტუციო წესით დადგენილი ინსტიტუტი პრაქტიკაში დაემსგავსოს ნამდვილ ნაფიცთა ინსტიტუტს. ბატონო კახა, საინტერესო ბუნებრივია ჩდება ეს შეკითხვა, თქვათ რა პრობლემა შექმნის ამ არსებული ინსტიტუტის აი ამ სახით დატოვება? ძალიან სერიოზულ პრობლემას შექმნის, დაუსჯელობის სინდრომს შექმნის, ისე ზოგადად
მინდა მოგახსენოთ, რომ იმ პრაქტიკიდან რა პრაქტიკაც მე მაქვს და ვსწავლობდი განაჩენებს 2012 წლამდეც და 2012 წლის შემდეგ და სრულიად ვეთანხმები ქალბატონ ლილიას, როდესაც ადამიანები ეგრეთ წოდებული მოსამართლეები იმ პერიოდში ვერ ამჩნევდნენ, არ ვიცი მე. უბედურებასაც კი დღეს ზედმეტ უკიდურესობაში გადადიან, მე არ ვსაუბრობ, როდესაც ეს არის კანონით დადგენილ ფარგლებში. მაგალითად მე ვიცი პროცესი, როდესაც მოსამართლემ თლიანად დარღვევების სახეზე იყო და გაწერილია ეს დარღვევები, ეს თუ ჩაიდინა, ეს თუ ჩაიდინა, ეს თუ ჩაიდინა, შენ უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება. დისკრეციის დიდი უფლება იმ პროცესზე არ ქონდა მოსამართლეს, როდესაც ნახა რომ ესეა, ბოლოს თქვა რომ არა, მე მაინც არ ვაკეთებო ამასო, იმიტომ რომ მეწოდებაო. ნუ აი ესეთი გადაწყვეტილებიც კი მეორე უკიდურესობაში გადავედით, როდესაც მე არ ვიცი განზრახვით, ვიღაცის დავალებით, ზოგიერთი მოსამართლე ცდილობს დაუსჯელობის სინდრომი შექმნას ქვეყანაში, როდესაც კანონი არ კანონობს და როდესაც ფაქტობრივად ადამიანები რჩებიან დაუსჯელნი მიუხედავად იმისა, რა სიმძიმის დანაშაული ჩაიდინეს. მოდით ერთზე შევთანხმდეთ, რომ დემოკრატია და ადამიანის უფლებები არ ნიშნავს იმას, მე მოგახსენებ, სხვათა შორის იყო გეგმა 2000-დან 2003 წლამდე, როდესაც მოხდა ლიბერალიზაცია სისხლის სამართლის კანონმდებლობის, მაშინ ჩამოშალეს სახელმწიფო ინსტიტუტები და ეს ერთი ნაწილის გეგმა იყო, სხვათა შორის მე მახსენდებიან ის ადამიანები, რომლებიც შემდგომში აღმოჩნდნენ ხელისუფლებაში, როგორ ლიბერალურ ნორმებს იღებდნენ 2000-დან 2003 წლამდე და დეტალურად როგორ ჩამოშალეს ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია, მათ შორის პოლიცია და პროკურატურა, ერთი მხრიდან მედიიდან თავდასხმით, დაკომპლექსებით თანამშრომლების, პროკურორების, მოსამართლების, მეორე მხრიდან ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობ. ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს, ვისაც ხელისუფლებაში მოსვლა სურთ, ახლა კონკრეტულად თუ გაიხსენებთ, ვინ მონაწილეობდა 2000-დან. ეს ერთი ტაქტიკის ნაწილია, ჩამოშლა სახელმწიფო ინსტიტუტების, დაკომპლექსება სახელმწიფო თანამდებობის პირების, ეხლა დაიწყება გაშარჟებები, ეხლა დაიწყება კარიკატურები, დაიწყება სახელმწიფო ინსტიტუციების ფასადების შეღებვები იმისთვის რომ დააკომპლექსონ და საჯარო მოხელეებს უნარობი გახადონ, ამასობაში ტაჟზე იმით დაიწყებენ ლიბერალური კანონმდებლობის მიღების ლობირებას, როდესაც ფაქტობრივად კანონი დაკარგავს თავის ფუნქციას, სისხლის სამართლის კოდექსში სანქციების ლიბერალიზაციას, საპროცესო კოდექსში ურთიერთგამომრიცხავი ნორმების მიღებას, რომ ფაქტობრივად შეუძლებელი გახდეს განაჩენის დადგენა იმ საკითხებზეც და იმ საქმეებზეც, სადაც აშკარაა სისხლის სამართლის დანაშაული და შემდგომში რა მოხდება? მოხდება ის, რომ ქვეყანა ჩამოიშლება და ნამდვილად ადვილად იქნება შესაძლებელი ხელისუფლების ხელში აღება. გეგმა არის ეს, რამდენად გამოუვათ აი ამ გეგმის აღსრულება. ეს დამოკიდებულია კონკრეტულად საქართველოს პარლამენტის უმრავლესობაზე, ქვეყნის ხელისუფლებაზე, რომ ყოველთვის არ უნდა უკრატაში იმას და არ უნდა მიიღო იმას, რაც როდესაც ტაჟს გიკრავენ, არ უნდა მიიღო. უნდა გამოყვიდე პირველ რიგში ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. მე ვიცი ახლა კიდე კონკრეტულად რაღაცა მექანიზმები მზადდება დუბლირებული ინსტიტუტების, რაც ფაქტობრივად საერთოდ ჩამოშლის გამოძიებას. ეს გეგმა დაწყებული იყო და სხვათა შორის პირველივე დღიდან 2012 წლის 1 ოქტომბრის მეორე დღესვე დაიწყო კანონმდებლობის ზედმეტ ლიბერალიზაციაზე საუბარი. არ შეიძლება კანონი იყოს ლიბერალური. კანონი უნდა იყოს სამართლიანი და მკაცრი. ლიბერალური კანონმდებლობა სისხლის სამართლის სივრცეში არ არსებობს. თუ სანქციას არ ექნა შემაკავებელი ეფექტი კონკრეტულად დანაშაულზე, გამორიცხულია რომ ადამიანს არ უბიძგო დანაშაული. რა თქმა უნდა, კიდე სოციალური მდგომარეობა. ეს არის. ამიტომ ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში არ უნდა გადავიდეთ ხოლმე, უნდა გავაანალიზოთ ნებისმიერი წინადადება, თუმდაც საერთაშორისო ექსპერტების რამდენად არის შესაძლებელი ჩვენს ქვეყანაში ამ ნორმების იმპლემენტაცია. მე მაგალითად რამოდენიმე ხნის წინ შეხვედრა მქონდა, სადაც მიმტკიცებდნენ რაღაცა, ეხლა არ ვიტყვი, რაღაცა სტრუქტურის შექმნასთან დაკავშირებით, როდესაც ვიკითხე კი, მაგრამ რომელ ქვეყნებშია ესეთი გაუგენარი მოდელი და დამისახელეს ერთი ქვეყანა მსოფლიოში და არც ისეთი ცნობილი თავისი სამართლის სისტემით. ასე რომ ყველაფერი გუბკასავით არ უნდა შევიწოვოთ, უნდა შევიწოვოთ მხოლოდ ის, რაც ჩვენ მოგცემს საშუალებას ნამდვილად გავხდეთ ევროპული ოჯახის ერთ-ერთი წევრები. თორე თქვენ რა გონიათ, რომ ევროპაში ყველგან ნაფიცაჯულების ინსტიტუტია, ყველგან ერთი და იგივე ნორმებია, სისხლის სამართლის კანონმდებლობა ერთნაირია, ტრადიციები და 1001 ყველა ინარჩუნებს თავის ტრადიციებს, სადაც აი შეხედეთ ინგლისი, შეხედეთ გერმანია, სულ სხვადასხვა მოდელებია, მაგრამ ამასობაში
სტაბილური დემოკრატიული საფუძვლები არის. კი ბატონო, ქალბატონოლია, თია წულუკიანი იუსტიციის მინისტრი ახსენებს კონსტიტუციას, ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ სრული კოლაფსი განიცადა, თქვენი შეფასება როგორც იურისტის როგორი იქნება? რა იქნება მართებული ნაბიჯი? კოლაფსი, რა თქმა უნდა, არ არის ეს ერთი შემთხვევა და ასე ვთქვათ, ამ შემთხვევის გამო არ უნდა ვთქვათ, რომ ეს ინსტიტუტი ხელაღებით არის მოსასროლი და გასაუქმებელი, მით უფრო რომ მისი გაუქმების სამართლებრივი მექანიზმი ამ პარლამენტს ნამდვილად არ გააჩნია, საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელების შესაძლებლობა ამ პარლამენტში ნამდვილად არ არსებობს და მე ვიმედოვნებ, რომ არც მომავალ პარლამენტში არ უნდა იყოს თუ დემოკრატიული პროცესები განვითარდა. ამიტომ ეხლა ამ ინსტიტუტის კრიტიკა ბრჭყალებში თავად ხელისუფლების მხრიდან უბრალოდ გაუმართლებელი და არაგონივრული მეჩვენება პირადად მე. უფრო უმჯობესი იქნება ხელისუფლება ფიქრობდეს იმაზე. თუმცა ვერდიქტები თუ არაადეკვატური იქნა? იცით რა, ვერდიქტი შეიძლება არაადეკვატური იყოს და ჯობია რომ საეჭვო გარემო ეს პრინციპია სამართლის, რომ საეჭვო გარემოებები უნდა გადაწყდეს ბრალდებული სასარგებლოდ და ხელისუფლება ამას უნდა შეეგუოს, რომ ნულოვანი ტოლერანტობა აღარ არის ამ ქვეყანაში და არ უნდა ჩაერიოს რაც მთავარი ხელისუფლების აი ამ შტოს საქმიანობაში და იყოს გამოკვეთილი პოლიტიკური ნება, რომ მართლმსაჯულების სისტემა ისეთივე თანაბარი უფლებებით სარგებლოს, როგორც აღმასრულებელი და ხელისუფლების საკანონმდებლო შტო. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. სასჯელო ხსრულების მინისტრის მოადგილე კახა კახიშვილი და იურისტი ლია მუხაშავრია პასუხობდნენ 20-30 შეკითხვებს, რამდენიმე წუთში კი ნათია თოიძე უკვე გორიდან ჩაგვერთობა, დაგველოდეთ. უღინალექი და სეტყვა ატენის ხეობაში გორის რაიონში სტიქიით მიყენებულ ზარალს ითვლიან, მოსახლეობა ვენახების გადარჩენა საკუთარი ძალებით ცდილობს. გორიდან ადგილობრივთა პრობლემებს ნათია თოიძე გაგაცნობთ, სტუდიაში კი სტუმრად გვყავს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა წოფურაშვილი. მოგესალმებით ბატონო გოჩა, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო, ვიდრე შეკითხვებით მოგმართავდეთ, მანამდე ნათია თოიძე ჩავრთოთ გორიდან. ნათია გისმენთ? საღამომშვიდობის 20-30-ის პირდაპირ ეთერში ჩვენ დაახლოებით 2 კვირის წინ გქონდა პირდაპირი ჩართვა, სადაც საუბრობდით იმ მეურნეობის განვითარებაზე, რომელიც ტრადიციული იყო და რომელიც გადაშენების პირას იყო და რომელიც ამ დროისთვის ატენში უკვე, რომლის განვითარებაც ამ დროისთვის ატენში უკვე დაწყებულია. ტერასული მევენახეობის გადარჩენა და ატენური ღვინო, მისი პერსპექტივები, ეს იყო ჩვენი პირდაპირი ჩართვის მთავარი თემა მაშინ, თუმცა რამდენიმე დღეს წინ მოსულმა სეტყვამ აქ მცხოვრებ მოსახლეობას გეგმები შეუცვალა და სულ სხვა საზრუნავი გაუჩინა. ვიდრე ჩემს სტუმრებთან ერთად დავბრუნდები პირდაპირ ეთერში, მოდით ვნახოთ რეპორტაჟი რა ხდება დღეს ატენის ხეობაში. გორის რაიონის სოფელ ატენში სტიქიით მიყენებულ ზიანს ითვლიან. ადგილობრივი მევენახე გოგი ჯიოშვილი, რომელმაც ტრადიციული ტერასული მევენახეობის აღდგენა დაიწყო, ახლა დასეტყვილი ვენახის გადარჩენას ცდილობს. ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ ახლა დაშენებულ ვენახში თავკვერის, გორული მწვანისა და ჩინებულის ჯიშები მნიშვნელოვნად დააზიანა. ისეთ სეტყვამ მოდიოდა, რომ ცხოვრებაში რო არ მინახია. ძალიან სხვილი სეტყვა მოდიოდა. აი კვერცხის გულის ოდენი სეტყვები იყო და აი ფაქტი სახელია, რომ რა დღეს ჩააგდო ვაზი, რაც ყლორტი ვერ მოტეხა, მტევანი გააყრევია, დაბლაყრია მტევნები. ველოდებოდით კომისია მოვაო გორიდან, შეიქმნება კომისია და შეამოწმებს და ხარავინ ჯერ არ მოსულა. 5 ივნის მოსულმა სეტყვამ და უხმანალექმა პრობლემები ატენის ხეობის მთელ მოსახლეობას შეუქმნა. სეტყვა 10 წუთიანი ინტერვალით 3-ჯერ განმეორდა. დაზიანდა ყანები, ვენახები, ხეხილისა და ბოსტნეულის ბაღები. ძლიერ წვიმას ატენში მეწყერიც მოჰყვა. რამდენიმე ადგილზე მთიდან მიწა ჩამოიშალა და გზები ჩახერგა. 15 წელია ესეთი სეტყვა არ გვინახია რა. აი ხანი გაგრძელდა. ერთი 30-40% მაინც მოსავალი გააუბედურა ვაზიც და ხილიც. მთლიანად დაახლოებით 5 კილომეტრის მონაკვეთს აქვს. თითქმის როგორ 40% განადგურებული. ადგილობრივმა ხელისუფლებამ მძიმე ტექნიკის დახმარებით გზა მალევე გაწმინდა, რის შემდეგაც სპეციალური კომისიის მიერ ზარალის დათვლა უნდა დაწყებულიყო. თუმცა ატენელები გვეუბნებიან, რომ ამ დრომდე მათთან არავინ გამოჩენილა. ამის გამო დასეტყვილი ბაღების და ვენახების გაწმენდა თავად დაიწყეს და ზარალსაც თვითონ ითვლიან. 30-40%-ია ზარალი. მარტო მე არა, სულ ყველას. რა დადიფუძებს? აი, რასაც გადაიღებთ ალბათ ეს არის ვაზი. ბოსტნეული, რა თქმა უნდა. ის შემოსავალიცაც არის, ის გულიწევა ვაზ რა ახლა. მიწა ჩვენი საერთო ცხარო. რა გაგიფუძნაშვილი.
სულწა იყო ყველაფერი. რა გაგვიფრთხილა ვაზი, ბალი, ვაშლი. ნუ კარტოფილს არ ვეცებ, კარტოფილი მიწაში შეიძლება არაფერი არ ვიყო. რა დახმარება გინდათ რომ მიიღო? მე რა ვიცი, თავრობა რაღაც გადაეწყვეტ ამს. არ ვიცი. რაღაც გადაეწყვეტ ამ თავრობა არის. თუ რამე იქნება, თუ არა არის უჩივლე. ატენელების დიდი ნაწილი ამბობს, რომ მოსავლის 30-40% გაუნადგურდათ. თუმცა არიან ისეთები, ვინც გაცილებით დიდ დანაკლისს ესაუბრობს და ფინანსურ დახმარებასაც ითხოვს. 70% გამიფუჭდა ვაზ. ხეივანი გამიფუჭდა. აი რა გავაკეთო ამის შემდეგ რა გავაკეთო. ვინსაც ვთხოვ. ნახავთ, აი ხეივანებს ნახავთ რაც ამაქვს და რადიცაც ვსარგებ. გამომაქვს ღვინოს ყიდი და ყურძნის ყიდი. შემოსავალი წყარო ეს ამაქვს. მიიღებენ თუ არა რაიმე სახის დახმარებას ატენელები ჯერჯერობით უცნობია. ბოლო 1 კვირის განმავლობაში გორის რაიონში ატენის მსგავსად სტიქიამ დაახლოებით კიდევ 40 სოფელი დააზარალა. სიუჟეტის მომზადების პარალელურად მე მთელი დღის განმავლობაში რამდენიმე ათეულ ადამიანს შევხვდი. ატენელების მიმართ ჩემი კითხვა იყო ერთ-ერთი ასეთი, სარგებლობ თუ არა აგროდაზღვევით, გაქვთ თუ არა მოსავალი დაზღვეული. თუმცა მათი პასუხი ყველასი ერთად არის ასეთი, რომ არა, აქ აგროდაზღვევით თითქმის არავინ სარგებლობს, მათ არ იციან ინფორმაციაც კი თუ რა სარგებელი შეიძლება მოუტანოს მათ აგროდაზღვევა. მათ კი ვისაც მცირე ინფორმაცია მაინც აქვთ აგროდაზღვევაზე, ამბობენ რომ დაზღვევას გადასახადი უნდა და ამის საშუალება აქ არ არსებობს. ამიტომ ისევ მთავრობის დახმარების იმედად არიან დარჩენილი ატენელები, როგორც ჩვენ გვითხრეს. ახლა მე ვიმყოფები ატენის დედათა მონასტრის ტერიტორიაზე მდებარე მარანთან და ჩემთან ერთად იმყოფება ატენის სიონის იღუმენი. საღამომშვიდობის უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე ამ პრობლემაზე ვისაუბრეთ, რაც სტიქიამ მიაყენა ატენის ხეობას ზოგადად. თუ შეიძლება ამ მარანის შესახებ რომ გითხრათ რამდენიმე სიტყვა. ეს მარანი მონასტერთან არსებული მარანი არის. აგებული არის ძველი მარნის ადგილზე, რომელიც უკვე დაშლილი იყო. ორბელიანების თვითონ ეს მთა იწოდება ციუმთად, რომელიც გამოიყენებოდა ორბელიანების მარნებად, რამდენი მარანი ჰქონდათ მათ და ერთ-ერთი ასეთი ადგილზე არის აშენებული ეს მარანი. ამ ადგილას სანამ ჩვენ ავაშენებთ იყო ქვევრი, რომელიც 300 წელი იყო ერთად ჩაფლული და იქ ღვინოს ვაყენებდით. ეხლა მეუფე ანდრიას ლოცვა-კურთხევით, მეუფე ალავერდელი მეუფის დავითის ლოცვა-კურთხევით დახმარებით ატენური ღვინოს პოპულარიზაციის თვალსაზრისით, აგრეთვე ატენურ ღვინოს მე ვიტყვი პოპულარიზაცია ჭირდება, მაგრამ მისი სახელი ისედაც დიდად ცნობილი არის, ვინაიდან ეს არის უძვირფასესი თვისებების საგემოვნო, როგორც საგემოვნო, ასევე სახასიათო თვისებების ღვინო. მოგეხსენებათ, ვინც იცის ამის შესახებ. ეს მარანი ქვევრის ღვინოს აყენებთ. და დიახ, ტრადიციული ქვევრის ღვინოს დაყენების პირველი მცდელობა მეუფე ანდრიას ლოცვა-კურთხევით, მისი ძალიან დიდი ძალისხმევით განხორციელდა ღვთისშეწევით, რა თქმა უნდა. ჩემთვის საინტერესო არის, რადგან აქ თქვენ ღვინოს აყენებთ, გექნებათ აქ ვენახებიც, რომელიც სავარაუდოდ ცეკვის დროს ისევე როგორც ადგილობრივ გლეხებს დაზიანდებოდა. თქვენ თუ გქონდათ ვენახებით დაზღვეული და რა შეიძლება უთხრათ გლეხებს, რომ ისინი არც მიწას მოწყდნენ და არც მათი შრომა იყოს დაუფასებელი, იმიტომ რომ ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვისმენდით გლეხების მოსაზრებას, რომ მათი შრომა არის დაუფასებელი. დაუფასებელი ღვთისაგან ყველა შრომა დაფასებული არის. ატენელი გლეხი, როგორც ყველა ქართველი გლეხი და მე ვიტყვი განსაკუთრებით ატენელი გლეხი ძალიან საყვარელი და ძალიან ძვირფასი ადამიანები არიან და ჩვენს გვაქვს ვენახები, როგორც ბრძანეთ, მართალი ბრძანდებით, ატენის სიონის ეზოში გვაქვს ვენახი, რომელიც გუშინ დაგვესეტყვა და მართალი გითხრათ, რო ვკრებთ იმ დასეტყვილ მტევნებს, აი რაღაცნაირად გული დამეწვა, აი ალბათ როგორც საკუთარი სხეულის ნაწილი დაკარგა ადამიანმა და ასევე ყველამ განვიცადეთ ეს, ყველა მთელმა მოსახლეობამ, ვინც დაზარალდა, დაზღვევასაც შეეხება. ანუ არის თუ არა აგროდაზღვევა გამოსავალი ამ შემთხვევაში? აგროდაზღვევა გამოსავალი ნამდვილად არის. კი. იმიტომ რომ აუნაზღაურდება გლეხს ის, რაზეც არის დაფუძნებული და დამყარებული მისი შემოსავალი. ატენელისთვის შემოსავალი არის ხეხილი და ღვინო, თვითონ ყურძენი.
ძალიან დიდი მადლობა ნათია. ძალიან დიდი მადლობა გადაეცი რესპონდენტს. სტუდიაში სტუმრად იმყოფება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა ცოფურაშვილი. მას მე უკვე შეკითხვით მიმართავ. ბატონო გოჩა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ დაგვითმეთ დრო და მოგესალმებით. ატენში მოისმინეთ თქვენ თავად რეპორტაჟი, მოისმინეთ ის, რაც განაცხადა 2030-ის ჟურნალისტმა, რომ ატენის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არ არის ინფორმირებული აგროდაზღვევასთან დაკავშირებით. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ რატომ ვერ მოახერხა ამ დრომდე მათი სათანადოდ ინფორმირება? მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მაქვს საშუალება მიმართო პირდაპირ როგორც ატენის მოსახლეობას, ასევე მთლიანად სრულიად საქართველოს. ბოლო თვენახევრის განმავლობაში უამინდობა ძალიან სერიოზულად დაგვაზარალა, მე მინდა უბრალოდ რამოდენიმე ოპერატიული ციფრიც გითხრათ, რომ დღეისათვის 22 მუნიციპალიტეტში ჰქონდა ჩვენ სტიქია. 136 ტერიტორიული ორგანო, 233 სოფელი მოიცვა და მთლიანობაში 11994 გექტარი ფიქსირდება. ეს პროცესი სამწუხაროდ გრძელდება, დღე არ გავა რომ 4-5 შეტყობინება არ მოგვივიდეს, ჩვენი თანამშრომლები რაიონებში, ეგრეთ წოდებული ექსტენსიის სამსახურები ყავს გადაყვანილი ეს თვით ოპერატიულ რეჟიმზე და მუდმივად ვიღებთ ინფორმაციას. ვერ დავეთანხმები ჩვენს მეგობრებს იმაში, რომ ჩვენ დაზღვევას ვერ მივიტანეთ სოფლამდე, ვერ მივიტანეთ რაიონამდე. ვერ ნახავთ საქართველოში ვერც ერთ რაიონში ისეთ სამსახურს, სადაც აქტიურად არ იყო ეს პროცესი გაჩაღებული. ეს ყველაფერი დაიწყო შარშან 1 სექტემბრიდან. მოგეხსენებათ, ივლისის თვეში შეიცვალა მინისტრი, ეხლა ერთი წელი ხდება, პარალელურად, ასე ვთქვათ, იქ რამოდენიმე საკადრო ცვლილება იყო, მათ შორის მეც მოვედი ამ პერიოდში და საკადრო ცვლილებები სწორედ ამას უკავშირდებოდა. არა, რა თქმა უნდა, დაზღვევასთან არაფერი კავშირი არ აქვს, მე იმის თქმა მინდა, რომ ჩვენი მოსვლა პირველივე დღიდან იყო რამოდენიმე პოზიციის სასწრაფოდ გააქტიურება სოფლის მეურნეობის სამინისტროში და მე მგონი ყველა ხედავს, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ ძალიან ბევრი პროექტი წამოვიწყეთ, ძალიან ბევრი პროგრამა, მივიღეთ სტრატეგია, მივიღეთ სამოქმედო გეგმა, მუშაობს ეგრეთ წოდებული დარგობრივი კომისიები ძალიან აქტიურად, ძალიან ბევრ დარგში გვაქვს, ასე ვთქვათ, წარმატება კვლევის კუთხითაც და მომავალი პერსპექტივის კუთხითაც. აგროდაზღვევის მიმართულებით. და აგროდაზღვევაც იყო ერთ-ერთი, რომელიც მაშინვე წამოვიწყეთ ეს პროცესი და ძალიან მოკლე დროში, სულ რაღაც ერთ კვირაში თუ ორ კვირაში მივიღეთ პროგრამა, რომელსაც დავარქვით საპილოტე პროგრამა, იგი ამოქმედა 1 სექტემბრიდან. პროცენტები და მარჟა ავიღეთ სახელმწიფოს მხრიდან საკმაოდ მაღალი, იმიტომ რომ შემოგვეყვანა ამ დიდ თამაში ჩვენი სადაზღვევო კომპანიები. გეტყვით პირდაპირ რომ საქართველოს რისკის ზონაა და სადაზღვევო კომპანიები არ ქონდათ რა საკმაოდ გამოცდილებად სოფლის მეურნეობის კუთხით და ისედაც უყურებდნენ ამას როგორც რისკის ზონას და ძალიან დიდი ხანია როგორც ამობენ ფეხს ითრევდნენ, მაგრამ ჩვენ ძალიან ინტენსიურად მოვთხოვეთ, ვიმუშავეთ, მოკლედ 1 სექტემბრიდან ეს ყველაფერი ამუშავდა. ამუშავდა და ძალიან სერიოზულად ეს ყველაფერი წაადგა ციტრუსს, 2 მილიონზე მეტი ლარი იქნა გაცემული იმ ბენეფიციარებზე, ვინც დაზარალდა და დაასრულა. ბატონო გოჩა, ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ნათია თოიძე დავაბრუნოთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ უკვე გვალასთან დაკავშირებით მინდა დაგისვეთ შეკითხვა. ნათია. ჩემთან ერთად არიან ადგილობრივი მევენახეები და მე მას დავუსვამ კითხვას. ბატონ გოგიჯიაშვილს უკვე ყველა იცნობთ, იმიტომ რომ ის არის აქ ატენის ხეობაში ტერასული, ტრადიციული მევენახეობის აღმდგენი. ბატონ გოგი, რატომ არ გაქვთ დაზღვეული ვენახი? დაზღვევა იმ თავიდან არავინ იცოდა, არც ინფორმაცია არავის მეუწია რომ დაგვეზღვია. შეიძლება დავღეძღვია კიდეც. და რახან არავის არაფერი არ უთქვია ჩვენს ვერავის მიმართეთ. უნდა იცოდე რომ გააკეთო ის სახე. გამოსავალს რაში ხედავთ თქვენ 30-40%-იანი ზარალი მივიღეო, ასე მითხარით დღეს. ხო, ეგრე იყო, მაგრამ ახლა ეს ყველაფერი მთავრობაზეა დამოკიდებული, ჩვენ რა შეგვიძლია. კომისიამ მოვა, შეგვირდნენ რომ მოვაო და დაათვალიერებენ და გადაწყვეტავენ. კი ბატონო, თქვენ რა ზარალი მიიღეთ? დაგვესეთყვა ვენახები, ვაშლი, ბალი, ბოსტნეული, განადგურებული 40-50% კი არის წაღებული სტიქიისაგან. თქვენ რატომ არ გაქვთ დაზღვეული ძალიან მოკლედ ვიტყვი?
ინფორმაციულ ვაკუუმში, ასე ვთქვათ, მოსახლეობა არ აქვს ის ინფორმაცია შესაბამისად, რომ რას იკეთებენ აქვს დაზღვევას და მაგიტომ. და გაზაფხული კიდე საერთოდ არის გლეხისთვის ყველაზე რთული, იმიტომ რომ გამოზამთრებულ მოსახლეობას არ აქვს იმის ფინანსები, ასე ვთქვათ, რომ დაეზღვიოს და ალბათ ეს ყველაფერი განაპირობებს ამას. ნადია, ძალიან დიდი ჩვენ ერთად არის გორის მუნიციპალიტეტის გამგებელი, გისმენთ? ძალიან მოკლედ თუ შეიძლება დრო ამოიწურა და მე მინდა რომ ჩვენს რესპონდენტსაც მიმართო რამდენიმე შეკითხვით. თუ შეიძლება ბატონ დავით, თქვენც რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, რა მდგომარეობა ამ დროისთვის გორის მუნიციპალიტეტში, მე როგორც ვიცი 40-ზე მეტი სოფელი არის დაზარალებული. კი, ატენის სიტყვამდე 40-ზე მეტი სოფელი იყო დასეტყვილი, დაემატა უკვე ატენიც და ამჟამად კომისიის წევრები გასულები არიან ყველა სოფელში, მუშაობენ უკვე სათითაო ნაკვეთზე, რომ ჩვენი მხრიდან მოხდეს მაქსიმალურად სწორად აღრიცხვა თუ რა ზარალი მიიღო მოსახლეობა. და მხოლოდ ამის შემდეგ დადგინდება ზარალი და დახმარების ალბათ რაღაცა გზებიც გამოინახება, მაგრამ ასეთი აქ არსებული მდგომარეობა. ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა ეს რესპონდენტებს და უხმოსავალს უსურვებ მათ ბუნებრივია. ბატონო გოჩა, გვალვასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ანაზღაურება არ ითვალისწინებს აგროდაზღვევა? გვალვასთან? დიახ, ითვალისწინებს. გვალვას არ ითვალისწინებს და როგორც წესი არ ითვალისწინებს აბსოლუტურად უმეტეს ქვეყნებში გვალვა არაზღვევს თითქმის არავინ და თუ ეზღვევა ეს ძალიან მაღალი პროცენტით. ამ მიმართულებით ცვლილებას უნდა ელოდონ? ამ მიმართულებით ჯერ ცვლილებას ჩვენ ვერ დაველოდებით, იმიტომ რომ დამზღვევები ამ კუთხით არაზღვევენ, ერთადერთი შეიძლება რომელიმე საერთაშორისო დააზღვიოს და ამათ გადააზღვიონ ეს ყველაფერი, თუმცა ეს იქნება ძალიან მაღალი პროცენტი და თქვენ ხედავთ, რომ ძალიან დაბლა გვაქვს ჩვენ ჩამოწეული მარჟა, ძალიან დიდ თანხას ვიხდით სახელმწიფო ამაში სულ ყველაფერში და მაინც ბენეფიციარები ნაკლებად არიან. მე გეტყვით პირდაპირ, რომ 336 ადამიანს აქვს დაზღვეული გორის რაიონში. და მთლიანობაში შეადგინა ჰექტრობით 965 ჰექტარია და იცით ვერ დავეთანხმები ახლა ნუ ინფორმაცია ამ მქონდა. ეს ინფორმაცია გადის როგორც სარეკლამო რგოლებში, ისე ჩვენს საიტზე. ახლა ადამიანს, რომელსაც სერიოზული განზრახვა აქვს სოფლის მეურნეობის დარგში და სერიოზულად ფიქრობს ბიზნესზე, ხო, ერთხელ მაინც თვეში ერთხელ მაინც უნდა შევიდეს ჩვენ საიტზე. გაწმუნებთ იქ აბსოლუტურად ყველაფერია მოცემული. ბატონო გოჩა, უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ რა ფართის მიწის ნაკვეთი უნდა კონდეს თქვათ ამ შემთხვევაში გლეხს და ფერმერს ეს მაინტერესებს რომ მისი დაზღვევა შეცვლოს და რამდენად შეუძლიათ მცირე მიწიანებს აგროდაზღვევით სარგებლობა. იცით აგროდაზღვევამ გაიზიარა ის ფაქტი რომ ჩვენ ძირითადად დაინტერესებული ვართ როგორც ფერმერული დიდი მეურნეობით, ასევე მცირე მეწარმეობით. იქიდან გამომდინარე რომ დიდი თანხა არ წაეღო დიდ ფართობებს, ჩვენ ისეც გავითვალისწინეთ და 5 გექტრამდე შევზღუდეთ დაზღვევა ვენახების, ბოსტნეულის, ბახჩეულის და ასე შემდეგ და 15 გექტრამდე მარცვლეულის. ეს პირველ რიგში განპირობებულია იმით, რომ აი ესეთმა ადამიანებმა, რომელსაც აქვთ თქვა ოჯახური მეურნეობები, 9 გექტარი, გექტარ, 9 თუ 5 გექტარი დააზღვიონ და ისინი ამაში შეზღუდულები ნამდვილად არ არიან. მე უბრალოდ არ ვიცი დრო გვაქვს თუ არა ჩვენ, შემიძლია ისიც ავხსნა რა ფორმით ხდება ეს დაზღვევა, რა თანხას იხდის სახელმწიფო. ძალიან მოკლედ, ძალიან ძნელი იქნება, იმიტომ რომ საკმაოდ უნდა ჩამოუყვე მთლიანად პროცესს. მე უბრალოდ აღნიშნავ იმას, რომ არანაირი სირთულე ამ პროცესში არ არის, სახელმწიფო დგას მცირე ფერმერების გვერდით და იცით რა მომენტია, როცა სახელმწიფო მიყვება რაღაც პროცესს, კეთილი უნდა ინებონ იმ ადამიანებმა, ვინც ამ დარგშია ჩართული. იმათაც უნდა იგრძნონ ეს პასუხისმგებლობა და გამოყვნენ. არის რაღაც პროცესი, სადაც საზოგადოება ითხოვს და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ჩამორჩა რაღაცას, ჩვენ უნდა გავუსწროთ ამ პროცესს. ეს ერთობლივად თუ არ ვიარეთ და ვიღაცა ელოდება კიდე რომ საიდანაც მოვა კეთილი ადამიანები და მათ აუნაზღაურებენ, უბრალოდ ძალიან შორს აქვს. ეს არ არის კონკრეტულად 1 ან 2 წერტილი. ეს არის მასიურად მთლიანად საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა. გორიდან სტიქიის შედეგები ნათია თოიძემ გაგაცნოთ. სტუდიაში კი სტუმრად იმყოფებოდა სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა ცოფურაშვილი. 2030-ია მე მაკაცინცაძე ვარ და ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.